მოგესალმებით, მეგობრებო. საკმაოდ დიდი პაუზის შემდეგ კი ბრუნდებით კვლავ ახალი თემით, ციკლიდან საუბრები საქართველოზე. დღეს უნდა ვისაუბრო ერთ-ერთ ყველაზე მტკივნეულ და ჩვენი საზოგადოებისთვის, მე ვფიქრობ, ცოტაოდენი ბურუსით მოცული ისტორიული მოვლენის შესახებ, რომელსაც ჰქვია მუჰაჯირობა. ჩვენ უნდა გავითავისოთ ერთი რამ, აქედანვე მინდა ვთქვა ამ გადაცემის დასაწყისშივე რა, რომ როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ აბსუები, ეს ეთნიკური ჯგუფი ჩრდილოკავკასიიდან არის გადმოსული საქართველოს ტერიტორიაზე, რომ ისინი არ არიან აბორიგენები და ასე შემდეგ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ დღეს მდგომარეობით აფხაზეთი არ არის აბსურების სამშობლო. ეს ცოტა შეიძლება წინააღმდეგობრივად და არასწორად იქნეს გაგებული, ამიტომ ვეცდები, რომ მაქსიმალურად კარგად გამმარტო, თუ რას უგულისხმობ და რას ვამბობ. მოგეხსენებათ, რომ აფსარების, იგივე აბსურდი ტომის მოწოლა ჩრდილოეთ კავკასიიდან საქართველოს, კერძოდ აფხაზეთის ტერიტორიაზე, იწყება მე-15 საუკუნის დასაწყისიდან. სწორედ მე-15 საუკუნის დასაწყისში დაიწყეს მათ მასობრივი ჩამოსახლება დღევანდელი გაგრის ტერიტორიაზე, ბზიფის ხეობაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა წარმოიდგინეთ, ეს ხდება მე-15 საუკუნის დასაწყისში. დღეს არის 21 საუკუნე. ანუ მინიმუმ 500 წლის განმავლობაში, 500 მეტი წლის განმავლობაში აქ გაიზარდა, დაიბადა, გაიზარდა, აღიზარდა უამრავი თაობა აბსუა ეთნოსის, ხომ? შესაბამისად, უკანასკნელი მინიმუმ 500 წლის განმავლობაში აფხაზეთი არის ერთადერთი სამშობლო ამ ხალხის. ახლა რატო ვამბობ ამას? ეს პირდაპირ უკავშირდება მუჰაჯირობის საკითხს და მუჰაჯირობამ სწორედ გამოავლინა, თუ რამდენად წარე იყო აფსუებისთვის აფხაზეთის დატოვება და რამდენად ძლიერად უყვარდათ მათ თავიანთი სამშობლო, ის მხარე, ის კუთხე, სადაც ისინი დაიბადნენ და აღიზარდნენ. ეს არის გასათვალისწინებელი ისტორიულ რაკურსში. მე არ ვამბობ, რომ ჩვენ დითირამბები უნდა ვუკითხოთ დღევანდელ აბსურებს, რომლებმაც განსაკუთრებით იმ ადამიანების, იმ ნაწილს, რომლებმაც ქართველების გენოციდში მიიღეს მონაწილეობა, ან მხარს უჭერდნენ მათ მორალურად და ასე ვთქვათ თეორიულად. მაგრამ აუცილებლად არის ეს გასათვალისწინებელი, რომ აბსურები იმ სახით, რა დეგრადირებული სახითაც იყვნენ, დღეს არ ყოფილა ყოველთვის და იყო ჩვენს ისტორიაში დრო, როდესაც ჩვენ მართლაც ქონდა პრაქტიკულად განუყოფელი ურთიერთობები, ანუ ჩვენ არ ვარჩევდით ერთმანეთს და ჩვენ ქონდა ძალიან შეხმატგილებული ურთიერთობა ერთმანეთთან. იყო ასეთი პერიოდი და ამ პერიოდს წერტილი დაუსვა და ამ ურთიერთობას, ამ სიყვარულს, ამ პატივისცემას წერტილი დაუსვა რუსეთის იმპერიამ. ეს ახლა ვიღაცას მოსწონს თუ არ მოსწონს, ასეა. მნიშვნელობა არ აქვს იმას, თუ ვინს რა პოლიტიკური პოზიცია აქვს, რა პოლიტიკური გემოვნება აქვს, რა ორიენტაცია აქვს. ფაქტი არის ერთი, რომ ჩვენ შორის არსებული ხიდი დაწვეს რუსებმა. ნუ, რასაკვირველია, ამ შემთხვევაში არ უნდა გამოირიცხოს ჩვენი ბრალიც, შემდეგ უკვე აბსურების ბრალიც. მაგრამ ეს მოხდა. მაგრამ სანამ ეს მოხდებოდა, სწორედ მანამდე იყო ეს უდიდესი ტრაგედია, რასაც ქვია მუჰაჯირობა. ახლა რა არის მუჰაჯირობა?
რუსეთის იმპერია მოგახსენებათ აწარმოებდა მე-19 საუკუნის განსაკუთრებით მეორე ნახევარში აწარმოებდა გამალებულ ომს კავკასიის დასამორჩილებლად, ანუ კავკასიის ანექსიისთვის. ამაში ხელს უშლიდნენ ჩრდილოკავკასიელი ტომები. ისინი მაქსიმალურად თავიანთი შესაძლებლობის ფარგლებში ებრძოდნენ იმპერიას, არემორჩილებოდნენ მას და ეს ომი გამოდგა საკმაოდ ხანგრძლივი და სისხლისღვრილი ომი. მაგრამ სამწუხაროდ, როგორც ისტორიამ გვაჩვენა, როგორც გვაჩვენა იმ სინამდვილემ ისტორიულმა, რუსეთმა ამ ომში გაიმარჯვა და ის აღმოჩნდა მოწყალო გამარჯვებული. ანუ მან, როგორც კი გაიმარჯვა ომში, მაშინვე მიმართა ყველაზე სასტიკ მეთოდებს დამარცხებულთა მიმართ. კერძოდ, ეს იყო ორი ძირითადი მეთოდი. ერთი გენოციდი, სრული გენოციდი მათ შორის გარკვეული ტომების, და მეორე ეს იყო მასობრივი გადასახლება და ასევე აქაც უნდა ითქვას, რომ გარკვეული ტომები სრულად პირწმინდად 100%-ით იქნენ გადასახლებულნი ოსმალეთში. ეხლა რატომ აი ეს და მაინც ოსმალეთში? იმიტომ რომ მოგესალმებით, მე-19 საუკუნის განმავლობაში იყო ძალიან ბევრი ომი რუსეთსა და ოსმალეთს შორის. პრაქტიკულად ეს მე-19 საუკუნე შეიძლება ითქვას, ეს არის ჩვენი რეგიონისთვის, ასე ვთქვათ. ეს არის რუსეთ-თურქეთის ომების ეპოქა, რუსეთ-თურქეთის ომების საუკუნე და ამ ომებს, რა თქმა უნდა, ეწერებოდა პირველ რიგში ქართველობა, ეწერებოდა როგორც ტერიტორიების მიტაცების თვალსაზრისით, ისევე ადამიანების, ანუ ფიზიკური განადგურების მხრივ, ჩვენი ხალხი ღვრიდა სისხლს ორივე მხარეს, მათ შორის იყვნენ ქართველები, რომლებიც ოსმალების მხარეს იბრძოდნენ, იყვნენ ქართველები, რომლებიც რუსების მხარეს იბრძოდნენ და ეს იყო უზარმაზარი და ენით აუწერელი ტრაგედია ჩვენი ერისთვის. და როდესაც, მოკლედ, როდესაც რუსეთმა დაამარცხა კავკასიელი ერები, მან დაიწყო და ეს ერები მოგახსენებათ თქვენ, რომ კავკასიელი, ჩრდილო კავკასიელების აბსოლუტური უმრავლესობა მუსლიმია, მათ მუსლიმობა მიიღეს თურქებისგან, ისინი გახდნენ შემდეგ შესაბამისად პანთურქული და პროთურქული ძალები. მათ მიაჩნდათ, რომ ოსმალეთი იყო სწორედ ის ქვეყანა, ის იმპერია, რომელსაც შეეძლო რუსეთისგან მათი დაცვა, ამიტომ ბუნებრივია, რომ მათ ჰქონდათ პროისლამური და პროოსმალური პოზიცია. და სწორედ ამიტომაც რუსეთმა ოსმალებთან შეთანხმებით მიიღო გადაწყვეტილება და ეს ხალხები მასობრივად, უბრალოდ დაიწყო ამ ხალხთა მასობრივი გადასახლება ოსმალეთის ტერიტორიაზე. პირველი გადასახლება მოხდა 1864 წელს, როდესაც ჩრდილო კავკასიაში მცხოვრები ხალხების, ტომების გადასახლების პროცესი დაიწყო და სხვათა შორის უნდა ითქვას, რომ ამ პროცესში ყველაზე მეტად იზარალეს ჯიქებმა და უბიხებმა, ვინაიდან ისინი მთლიანად იქნენ გადასახლებული ოსმალეთის ტერიტორიაზე. თან შეგახსენებთ, რომ რუსეთსა და ოსმალეთს შორის იყო შეთანხმება, რომლის თანახმად, ესე იგი, ოსმალეთი იღებდა ვალდებულებას, რომ ეს გადასახლებული ხალხები, კავკასიელი ხალხები, არ დაესახლებინა რუსეთის იმპერიის საზღვარსპირა რეგიონებში. Ну, ანუ ყოველ მხრივ დაიცვა რუსეთმა თავი, ანუ მოახდინა ყოველ მხრივ იმის უზრუნველყოფა, რომ ოდესმე მომავალში ამ ხალხისგან არ შექმნოდა იმპერიას პრობლემები. და ასე იქნა გადასახლებული ძალიან ბევრი ტომი და მათ შორის, როგორც გითხარით, ჯიქები და უბიხები იქნენ სრულად გადასახლებული. შემდეგ იწყება 1867 წელი. ეს წელი არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის ამ გადაცემისთვის, იმიტომ რომ ეს არის აფხაზეთში მუჰაჯირობის დაწყების წელი. ანუ პირველი ტალღა 1867 წელს
იქნა გადასახლებული ოსმალეთში და ათასობით ადამიანზეა საუბარი, ათასობით, უფრო ზოგადად ათასობით ოჯახზე და 10,000ობით ადამიანზეა საუბარი. აქ არის ერთი მომენტი, როდესაც ჩვენ საუბრობთ მუჰაჯირობაზე, უფრო სწორედ, როდესაც მაგალითად აბსუა ისტორიკოსები საუბრობენ მუჰაჯირობაზე, გნებავთ რუსები, ისინი ყოველთვის ჩქმალავენ იმ ფაქტს, რომ ამ პროცესს შეეწირნენ არა მხოლოდ აბსუები, არამედ ქართველებიც. იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, ძალიან უკვე გასაგებია, რომ მე-15 საუკუნის დასაწყისში, შემდეგ მე-16 საუკუნეში, შემდეგ მე-17 საუკუნეში უკვე, როდესაც აბსუები შემოიჭრნენ ოჩამჩირი გალის ტერიტორიას, ნუ აქ რა თქმა უნდა იყო ქართველების გენოციდი, მათი იძულებითი გასახლება და დევნილობა თავიანთი მშობლიური კუთხეებიდან, სოფლებიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი იყო, ეს იყო ტრაგედია, ეს იყო უბედურება, ეს იყო ბოროტება ჩადენილი მათი მხრიდან, ანუ აბსუა დიღეური ტომების მხრიდან. მაგრამ გასათვალისწინებელია ისიც, რომ ცხოვრება გრძელდებოდა და შესაბამისად გარკვეული ჯგუფი აფხაზების, აი მაგალითად აბჟუები, რომლებიც ცხოვრობდნენ დასახლდნენ უფრო სწორედ ოჩამჩირის და უქუმის ტერიტორიაზე, ეს ხალხი შეგუა, ასე ვთქვათ, ამ მოხდა გარკვეული შეგუება, დამოყრება და დანათესავება მეგრელებსა და აბჟუებს შორის. და აქედან გამომდინარე, ჩვენ ესე ცალსახად არ უნდა წარმოვიდგინოთ ეს პროცესი, რომ აი მოვიდნენ ჩრდილოკავკასიიდან აფხაზები, აბსუები, დღევანდელი აბსუები, დაიპყრეს მათ ეს ტერიტორია, მოსპეს, გაანადგურეს ქართველები და შემდეგ მუდმივად იყვნენ პერმანენტულ მტრულ დამოკიდებულებაში ჩვენს ხალხთან. არა, არა, ასე ნამდვილად არ იყო. და მოგეხსენებათ, ანუ შესაბამისად იყო შერეული ოჯახები, გარდა ამისა იყო შერეული სოფლები, სადაც ცხოვრობდნენ მეგრელები მაგალითად და აფხაზები ერთმანეთის გვერდიგვერდ და ასე შემდეგ. და ამ შემთხვევაში რუსეთის იმპერია არ არჩევდა მათ, როდესაც შედიოდა სოფელში და იღებდა ინფორმაციას, რომ აი სოფელი არის აბსურდული სოფელი, არ აინტერესებდა უკვე იქ ვინ კონკრეტულად რომელი ოჯახი იყო მაგალითად ქართული, რომელი იყო მაგალითად აბსურდული. ყველას ერთად ყრიდა, აი და მიყავდა ოსმალეთში გადასასახლებლად. ეს ფაქტი, როგორც გითხარით, არის ნაკლებად, ასე ვთქვათ, გაჟღერებული, ან საერთოდ მიჩქმალულია მაგალითად აბსუა ისტორიკოსების მხრიდან. რატო? იმიტომ რომ ეს ადასტურებს სხვა რაღაცას, განსხვავებულ. ეს ადასტურებს იმ რეალობას, რაც სინამდვილეში იყო, და ეს რეალობა არ უნდათ, ვინაიდან მათ უნდათ რომ წარმოაჩინონ ქართველები, როგორც ანუ მათ უნდათ რომ წარმოაჩინონ და უფრო სწორედ წარმოჩენილი აქვთ მათ მუჰაჯირობა, როგორც რუსეთის იმპერიის მიერ დაგეგმილი პროცესი, რომელიც აწყობდათ და რომლის გარკვეული ინსპირირება მოახდინეს ქართველებმა. აი ამაშია საქმე. ანუ და მე გეტყვით ამის გაგრძელება რაც არის და ძალიან მარტივად თქვენს დარწმუნდებით, რომ მათ დარწმუნდებით იმ მიზნებში, თუ აბსუა ისტორიკოსების იმ მიზნებში, თუ რატომ ჩქმალავენ ქართველების გადასახლების ფაქტებს. ესე იგი, შემდეგ, როდესაც ეს ხალხი გადაასახლეს, ამას მოყვა მეორე დიდი ტალღა დაახლოებით 10 წლის შემდეგ, 1877 წელს, როდესაც უკვე მეორე ტალღა მუჰაჯირობის დაიწყო აფხაზეთში და ის დარჩენილი ხალხი, ვინც პირველ 1877 წლის გადასახლებას გადაურჩა, დანარჩენებიც მიაყოლეს და გადაასახლეს. ახლა კონკრეტულად რომელი სოფლიდან, რომელი დაუშვათ რაიონიდან, რამდენი ადამიანი გადაასახლეს და ასე შემდეგ, ამაზე ისტორიკოსებს აქვთ თავიანთი სტატისტიკური მონაცემები დადებული, თანამედროვე ისტორიკოსებზე, მათ შორის საუბარი ქართველ ისტორიკოსებზე, და თქვენ შეგიძლიათ ამას დაუშვათ, ეს Google-ში მოძებნოთ ინტერნეტში ეს ინფორმაცია და
თქვენ თვითონ დარწმუნდეთ თუ რა და როგორ იყო. აქ მნიშვნელობა არ აქვს ჩემი ამ საუბრის მიზნებისთვის მნიშვნელობა არ აქვს რიცხვებს. Ну, რა თქმა უნდა, რიცხვი დიდი იყო, როგორც გითხარით, რამდენიმე ათეულად ათას ადამიანზეა საუბარი, მარტო აფხაზეთიდან და როგორც გითხარით, აქ მხოლოდ აბსურდები არ არიან ასევე ქართველებიც, რომლებიც მუჰაჯირობის ესე იგი ეგიდით გადაასახლეს ოსმალეთის იმპერიაში და ამის შემდეგ რა მოხდა? ამის შემდეგ მოხდა ის, რომ 1879 წელს კონსტანტინოპოლში დაიდო ზავი რუსეთსა და ოსმალეთს შორის და ამ ზავის პირობებით სამი წელი გამოცხადდა იმისთვის, რომ ვისაც სურვილი ჰქონდა ოსმალეთიდან აფხაზეთში დაბრუნებულიყო, აფხაზეთიდან თავის დროზე გადასახლებულა მუჰაჯირობაში მოყოლილ ადამიანებზეა საუბარი, მათ შეეძლოთ უკან დაბრუნება. მაგრამ მხოლოდ სამი წელი განისაზღვრა ამისთვის. სამ წელიწადში ზავის ხელმოწერიდან სამ წელიწადში უნდა დაბრუნებულიყვნენ. და ამ დროს დაბრუნდა დაახლოებით 15.000 ადამიანი აფხაზეთში. სულ ეს იყო. ამის შემდეგ ჩაიკეტა და აიკრძალა ყოველგვარი დაბრუნება და ეს საბოლოოდ ეს აკრძალვა ესე იგი გამოდგა, ასე ვთქვათ, სამუდამო, ვინაიდან უკვე იქ შემდეგ არაფერი არ შეცვლილა, შემდეგ მოგვიანო პერიოდში უკვე შეიქმნა საბჭოთა კავშირი, რომელმაც საერთოდ ჩაკეტა საზღვრები მოგეხსენებათ და შესაბამისად უმეტეს თურქეთთან, როგორც ნატოს წევრ ქვეყანასთან, მას ჰქონდა განსაკუთრებით საბჭოთა კავშირის ჰქონდა განსაკუთრებით მტრული დამოკიდებულება, ასე რომ ეს საკითხი, ანუ მუჰაჯირთა შესაძლო რაღაც თეორიული დაბრუნების საკითხიც ამ შემთხვევაში მთლიანად ამოიწურა. სხვა შორის, ბედის ირონიით, სწორედ იმ 15.000 დაბრუნებულს შორის, ანუ უფრო სწორად მანამდე, სანამ გამოცხადდებოდა ასე ვთქვათ, მიეცემოდათ უფლება მუჰაჯირებს, რომ დაბრუნებულიყვნენ აფხაზეთში, მანამდე არალეგალურად დაიწყეს შემოდინება გარკვეულმა ჯგუფებმა აფსუების. და ბედის ირონიით, სწორედ ამ დროს არის დაბრუნებული არალეგალური გზით აფხაზეთის ტერიტორიაზე დიმიტრი გულიას მამა. თქვენ მოგეხსენებათ, ვინ იყო დიმიტრი გულია. ეს არის ადამიანი, რომელიც თან ერთის მხრივ ქართველებთანაც ინარჩუნებდა გარკვეულ ურთიერთობებს, გარკვეულ რაღაც კავშირებს და ბოლომდე, ასე ვთქვათ, არ წვავდა ხიდებს, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს იყო ადამიანი, რომელიც დღეს ითვლება, ესე იგი, ეგრეთ წოდებული ამ აფხაზური სეპარატიზმის ერთ-ერთ მამად, ასე ვთქვათ, თეორიული თვალსაზრისით. როდესაც მოკლედ მოხდა მუჰაჯირობა, დასრულდა ეს პროცესი და პრაქტიკულად მთელი რიგი რაიონები აფხაზეთის გაუკაცრიელდა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. იქ იყო უამრავი ისეთი სოფელი, სადაც ერთი ადამიანის კი არ დარჩა. ასეთ შემთხვევაში, ესე იგი, რატომ მოხდა ეს? ეს მოხდა იმისთვის, რომ რუსეთს აფხაზეთის შავიზღვისპირეთის აფხაზეთის მონაკვეთი ჭირდებოდა თავისი სტრატეგიული მიზნებისთვის. ეს იყო ერთგვარი სამხრეთის ჭიშკარი, ეგრეთ წოდებული, სამხრეთის გასასვლელი იმპერიისთვის, რომელიც პირდაპირ უკავშირდებოდა შავი ზღვის მეშვეობით ევროპას და ამიტომ მას ძალიან ჭირდებოდა, რომ ეს ტერიტორია, ეს შავიზღვისპირეთის ტერიტორია განსაკუთრებით და განსაკუთრებით აფხაზეთის მონაკვეთი ყოფილიყო მთლიანად მისი ერთგული მოსახლეობით მისი ერთგული ხალხით დასახლებული, ანუ რუსებით. ანუ მუჰაჯირობის შედეგად გაუკაცრიელებული და გამოთავისუფლებული ტერიტორია რუსეთს ჭირდებოდა იმისთვის, რომ იქ დაესახლებინა რუსები.
და კიდევაც დაიწყეს პირველ კოლონისტებად დაიწყეს მან რუსებისა და კაზაკების დასახლება. მაგრამ მოხდა ერთი გაუთვალისწინებელი ფაქტი. ეს ჩასახლებული კოლონისტები, ეროვნებით რუსები და ნაწილი კაზაკები, მოგესალმებით კაზაკების უკრაინული წარმოშობის და შემდეგ უკვე გარუსებული, ჯერ კიდევ ეკატერინეს დროს ზაპოროჟიის ოლქიდან აქეთ კავკასიისკენ გადმოსახლებული ხალხია, რომლებიც გაარუსეს რუსებმა, ესე იგი იდენტობა ფაქტიურად დაუკარგეს და ისინი აღმოჩნდნენ, როგორც მოიხსენებათ, დღემდე ისინი არიან რუსეთის ერთ-ერთი დასაყრდენი, მათ შორის თუ რამე სისასტიკეზეა, სასტიკ დანაშაულებზე, მკვლელობებზე და ასე შემდეგ არის საუბარი და დაქირავებულ და უშვათ მებრძოლობაზე და ასე შემდეგ, კაზაკები ერთ-ერთი პირველები არიან მოიხსენებათ. და მოხდა ის გაუთვალისწინებელი ფაქტი, რომ ამ ხალხს, ამ ჩასახლებულ კოლონისტებს დაერია მალარია. ისინი არ იყვნენ შეგუებულები იმ კლიმატთან, იმ ჰავასთან და იმ დაავადებებთან, რაც არსებობდა აფხაზეთში და შესაბამისად მათი ნაწილი დაიღუპა, ფიზიკურად განადგურდა, ხოლო გადარჩენილმა ნაწილმა სამუდამოდ დატოვა ეს ტერიტორიები, უბრალოდ გაიქცნენ. თავს უშველეს და დაბრუნდნენ თავიანთი პირველადი დისლოკაციის ადგილზე. როდესაც ეს მოხდა, ეს იყო პრაქტიკულად კრახი, ასე ვთქვათ, ამ გეგმის, ამ რუსული გეგმის და ეს კრახი გამოწვეული იყო ბუნებრივი მიზეზით, ანუ ბუნებას, კლიმატს, ჰავას უბრალოდ ვერაფერი დაუპირისპირეს რუსებმა. და სწორედ ამ დროს დადგა საკითხი, რომ ქართველებისთვის მიეცათ უფლება, ნაწილი ქართველებისთვის, რომლებიც მაგალითად ისტორიულად სახლობდნენ აფხაზეთის ტერიტორიაზე და რომლებიც წარმოადგენდნენ ოდითგანვე აფხაზეთის აბორიგენ მოსახლეობას, როგორც არის სვანები და მეგრელები, მათთვის მიეცათ დაბრუნების საშუალება და გარდა ამისა საქართველოს სხვა კუთხეების წარმომადგენლებისთვისაც მიეცათ აფხაზეთში დასახლების უფლება. ახლა აი აქ იქმნება სწორედ ერთი ძალიან ისეთი მომენტი, გარკვეულწილად გაურკვეველი მომენტი და რაღაც უხერხულობის შემომტანი მომენტი ჩვენს ისტორიაში. ეს უხერხულობაში და ეს დისონანსი შემოაქვთ ისევ და ისევ აბსოა ისტორიკოსებს, რომლებიც ამბობენ და ამტკიცებენ, რომ სწორედ ეს იყო მიზანი ქართველების და სწორედ ამის გამო მათ რუსები შეაგვილიანეს, რომ მოეხდინათ მუჰაჯირობა აფხაზეთში. ანუ აბსოა ისტორიკოსები ამტკიცებენ, რომ ქართველებმა მოახდინეს პროვოცირება იმისი, რომ აბსუები გადაესახლებინათ ოსმალეთში და სამაგიეროდ თვითონ შემოსახლებულიყვნენ და დასახლებულიყვნენ აფხაზეთის ტერიტორიაზე. ანუ კიდევ ერთხელ უფრო ნათელი რომ იყოს, აბსუები ამტკიცებენ ამით, ამ ფაქტით, რომ მუჰაჯირობამდე აფხაზეთის აბორიგენ მოსახლეობას, რომლებსაც აბორიგენ მოსახლეობა იყვნენ, ესე იგი აბსუები და ქართველები აფხაზეთის ტერიტორიაზე მასობრივად დასახლდნენ მხოლოდ და მხოლოდ მათი სამშობლოდან გაძევების შემდეგ. ეს არის მოიხსენებათ უდიდესი ისტორიული ტყუილი. ჩვენ წინა გადაცემებში, ჩემი გადაცემები, რომლებიც თქვენ იმედია ნანახი გაქვთ და თუ არა გაქვთ, აუცილებლად უყურეთ, გირჩევთ. საუბარია დეტალურად იმაზე, თუ ვის ეკუთვნოდა აფხაზეთი და შემდეგ ასევე ცალკე გადაცემა არის მიძღვნილი აფხაზეთის დემოგრაფიულ სურათზე, ანუ რომელი ტომები სახლობდნენ აფხაზეთის ტერიტორიაზე კონკრეტულად აფხაზეთის რომელ კუთხეში, რომელ მიკრო, ასე ვთქვათ, რეგიონში სახლობდნენ რომელი ქართველური ტომები. და ამ გადაცემაში
მე ვსაუბრობ დეტალურად და ეს არის მონაცემები, რომლებიც ქართველი ისტორიკოსების, მათ შორის პირველ რიგში პავლე ინგოროყვას, ასევე სხვა ქართველი, მათ შორის თანამედროვე ქართველი ისტორიკოსების, როგორც არის მაგალითად ფეჟან ხორავა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ყველა სახელებს ვერ ვასახელებს სამწუხაროდ, ყველა არ მახსოვს, მაგრამ ამ მონაცემებს ეყრდნობა, რაც თავის მხრივ აღებულია ობიექტური ისტორიული სინამდვილიდან. და სინამდვილე ობიექტური ესეთია, რომ აფხაზეთის ტერიტორიაზე, რომელიც მოიცავდა ტერიტორიას ნიკოფსიიდან, მდინარე ნიკოფსიიდან, ვიდრე კელასურამდე, ამ ტერიტორიაზე მუდმივად უძველესი დროიდან, სპილენძის ეპოქიდან, ადრეული სპილენძის ეპოქიდან მოსახლეობდნენ ქართველური ტომები. და იქ არის დასახელებული, რომელ ქართველურ ტომებზეა საუბარი. ეს არიან ჰენიოხები, იგივე სანიგები, ანუ სანიხები, ვინც წარმოადგენენ ცალკეული, ესე იგი ტერმინიც არსებობს მათ მიმართ, სუანო კოლხები, ანუ ეს არის თანამედროვე სვანების წინაპარი ხალხი, ასევე მისიმიანელები, რომლებიც ასევე არიან სვანების წინაპარი, მაგრამ ეს არის კონკრეტულად კოდორის ხეობელი სვანების წინაპარი ხალხი და რა თქმა უნდა აქ სახლობდნენ აფხაზები საკუთრივ და ყველაზე დიდი რაოდენობა ამ ტერიტორიაზე იყვნენ აფხაზები რაოდენობრივად და სწორედ ამის გამო ეწოდა ამ რეგიონს, ამ მხარეს აფხაზეთი და აფხაზები იყვნენ მოგეხსენებათ ქართველური ტომები, რომლებიც საუბრობდნენ ძველ კოლხურ ენაზე, რომელსაც ენათმეცნიერებაში ზანური ეწოდება და თქვენ მოგეხსენებათ ზანური ენა, ეს არის დღევანდელი ლაზურისა და მეგრული ენების წინაპარი, საერთო კოლხური ენა, რომელიც ძველ კოლხეთში გამოიყენებოდა, ანუ ძველი კოლხები საუბრობდნენ ზანურ ენაზე. და რა თქმა უნდა, მაკრონები ეს ნაწილი, ასე ვთქვათ, მეგრელთა წინაპარი ხალხის, რომლებიც ტომების, რომლებიც მოსახლეობდნენ ამ ტერიტორიაზე და კიდევ სხვები, მაგალითად აფშილები და ასე შემდეგ. ყველა ეს ხალხი ეთნიკურად, პოლიტიკურად ესენი იყვნენ ქართველური ტომები, ანუ ძველი კოლხური ტომები. აქედან გამომდინარე საუბარი იმაზე, რომ მუჰაჯირობამდე აფხაზეთის ტერიტორიაზე ქართველები არ მოსახლეობდნენ, ან თუ მოსახლეობდნენ, ეს იყო უბრალოდ ცალკეული გადასახლებული ოჯახები, რომლებიც იქ ცხოვრობდნენ, და უბრალოდ როგორც დასახლებული, ჩამოსული უცხოელები, ეს არის აბსურდი, ეს არის სრული გლობალური ტყუილი, რომელიც არანაირად არ შეესაბამება სინამდვილეს. აი, ეს არის მთავარი, ასე ვთქვათ, მიზეზი და მოტივი, რის გამოც მე მინდოდა ამ გადაცემის ჩაწერა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ კარგად და ყურადღებით უნდა გადავხედოთ ისტორიას, ყურადღებით უნდა შევისწავლოთ ცალკეული ისტორიული მოვლენები, იმისთვის რომ არ დაუშვათ შეცდომები და თან არ მოვექცეთ უცხო, ასე ვთქვათ, არ მოვექცეთ ისეთი აზრის ტყვეობაში, ისეთი აზრის, რომელიც მიზანმიმართულად არის სიცრუე, ტყუილი და რომელიც უბრალოდ გამიზნულია იმისთვის, რომ ჩვენს წარსულზე, ჩვენს, ასე ვთქვათ, იმ წარსულ სინამდვილეზე შეგვექმნას არასწორი წარმოდგენები. რაც შეეხება შემდეგ საკითხს, ეს არის, ანუ როდესაც უკვე და ეს საკითხი ერთხელ კიდევ რომ აი ძალიან ისე გავიაროთ, დავასრულოთ ამ საკითხზე საუბარი, ამ ქართველთა მუჰაჯირობის შემდეგ ქართველებით, ასე ვთქვათ, აფხაზეთის ტერიტორიის შევსების საკითხი, ეს მოხდა, როგორც ხვდებით, ისევ და ისევ იმპერიის, ასე ვთქვათ, მიზნების მისაღწევად. კერძოდ, რა მიზნების? მათ ჰქონდათ თავდაპირველად გეგმა, რომ გაესახლებინათ აბორიგენი ანტირუსული მოსახლეობა რეგიონიდან, და ეს ანტირუსული აბორიგენი მოსახლეობა
იყვნენ ამ შემთხვევაში პირველ რიგში ქართველები და ასევე შემდეგ უკვე როგორც მოხსენებათ უკანასკნელი 500 წლის მანძილზე მათი სამშობლო იყო აფხაზეთი აფსუების და პრაქტიკულად აფსუები ესენი იყვნენ რუსეთთან დაპირისპირებული ხალხი, რომლებსაც რუსები არ უყვარდათ, იმიტომ რომ ისინი იყვნენ დამპყრობლები და ბევრი მათგანი ხსნას ეძებდა და ხსნას ასე ვთქვათ, ხედავდა ოსმალეთში. ამიტომ ისინი მოინათლნენ პროოსმალურ ძალებად და მოხდა მათი გასახლება. რისთვის? იმისთვის, რომ რუსეთის იმპერიას თავისი ერთგული ხალხი, ანუ რუსები და კაზაკები დაესახლებინა მასობრივად მთელი აფხაზეთის შავიზღვისპირეთში. ანუ მთელს აფხაზეთში. რა მოხდა სინამდვილეში? მოხდა ის, რომ ჩავარდა ეს პროექტი, გადმოსახლებული კოლონისტები მალარიამ გაანადგურა ფიზიკურად და ნაწილი ცოცხლად გადარჩენილმა ნაწილმა უბრალოდ დატოვა ტერიტორია და დარჩა უკაცრიელი ადგილი. რა თქმა უნდა, იმპერიას არ აწყობდა უკაც ადგილის ასეთი მნიშვნელოვანი სტრატეგიული ადგილის დატოვება, გაუკაცურება და ერთის ხრივის უკვე ამას არ ქონდა არანაირი სურვილი, რომ პროოსმალური უკვე გადასახლებული, უკვე კიდევ უფრო მის მიერ გატანჯული ხალხი უკან მოებრუნებინა, ამიტომ გადაწყვიტეს, რომ ისევ ამ კლიმატთან, ამ აფხაზურ კლიმატთან ყველაზე მეტად შეგუებული ხალხი, ანუ აბორიგენი ხალხი დაებრუნებინათ ტერიტორიაზე. ასე შემოასახლეს ამ გაუკაცრიებულ და გაუკაცურებულ ადგილებში, ასე შემოასახლეს ქართული მოსახლეობა. მაგრამ მოხდა რა? მოხდა ის, რომ რუსეთი, როგორც ყოველთვის ჩვენ არ გვენდობოდა, შესაბამისად გარკვეული ქართული მოსახლეობის გარკვეული ნაწილის გადმოსახლების შემდეგ რუსებმა იფიქრეს, რომ ეს იყო საკმაოდ საშიში ტენდენცია, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ესე იგი აფსუების და მუჰაჯირობაში მოყოლილი ქართველების ადგილი დაიკავეს კვლავ ქართველებმა და თუ მოხდებოდა აფხაზეთის ტერიტორიაზე ქართული მოსახლეობის მაქსიმალური კონცენტრაცია, მაქსიმალური გამრავლება იქ ქართველების, ეს საბოლოო ჯამში სამომავლოდ იქნებოდა კიდევ უფრო დიდი თავის ტკივილი იმპერიისთვის, ვიდრე ეს იყო მუჰაჯირობამდე. ამიტომ რა გააკეთეს? ამიტომ დაიწყეს ქართველების, ესე იგი შეწყვიტეს ერთი მხრივ ქართველების შემოდინების პროცესი და მეორე მხრივ დაიწყეს, ვინაიდან რუსები იქ ვერძლებდნენ და ეს რამდენიმეც დაქონდათ მათ, მხოლოდ ერთი კი არა, რამდენიმეც დაქონდათ რუსი კოლონისტების დასახლების და ყველას ესე დაემართა მალარია და სხვადასხვა დაავადებები და ყველა გაიქცა. ამიტომაც დაიწყეს სომხების, უკრაინელების, ესტონელების და სხვადასხვა ხალხების დასახლება მიზანმიმართულად იმისთვის, რომ იქ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მიზანი იყო ეს, რომ იქ არ მომხდარიყო ქართველების, ანუ ქართველებს არ მოეპოვებინათ ჰეგემონიური დომინანტი მოსახლეობის, ესე იგი, ადგილი აფხაზეთში. აი ამის გამო მოხდა შეზავება, ასე ვთქვათ, და ეს იყო ყველა, ეს ყველაფერი, ეს ის მოსახლეობის იმ ეთნიკური სიჭრელე, რაც ჩვენ ქონდა ომამდე, აფხაზეთის უკანასკნელ 1992 წლის ომამდე, რაც ქონდა აფხაზეთში. ეს სიჭრელე, მე კი არ ვამბობ იმას, რომ ცუდია და რატო ცხოვრობდნენ ჩვენთან ეს ხალხი და ასე შემდეგ. არა, მაგას არ ვიძახი. ერთადერთი სანანებელი უბრალოდ ის არის, რომ მან დასახლებულმა სომხებმა მართლაც ხორობა გამოიჩინეს, როგორც, ну, ძირითადმა ნაწილმა, რა თქმა უნდა, ყველაზე და ყველაფერზე არ შეიძლება გავრცელება აგრესიის და ნეგატივის, მაგრამ ესე მოხდა, რომ სომხებმა გამოიჩინეს ყველაზე მეტად ანტიკართული პოზიცია, გამოავლინეს მაგ შემთხვევაში და დღემდე ასეა აფხაზეთის შემთხვევაში. თორე დანარჩენი არ არის პრობლემა, ეს სიჭრელე დაუშვათ, ხო? არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, იქ არავის არ დაუწყია სხვა უმცირესობებს,
არ დაუწყიათ იქ რამე ანტიქართული სეპარატისტული მოძრაობა, გარდა საკუთრივ აბსურდების, ხო? მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს სიჭრელე იყო ხელოვნური. და ამ სიჭრელის მიზანი იყო სწორედ ეს, რომ აი ქართველები არ ყოფილიყვნენ ამ ტერიტორიაზე ერთადერთი დომინანტი ძალა. აი ასე მოხდა. აი ეს ძალიან საინტერესო და ამ დროს ტრაგიკული მოვლენები აი ასე განვითარდა სწორედ აფხაზეთის შემთხვევაში და მთავარი რაც მოხდა ამის შემდეგ. ესე იგი, როგორც თქვი, მუჰაჯირობის დროს გადასახლება მოხდა აფსუების სწორედ იმ ნიშნით და რა თქმა უნდა ქართველებისაც სწორედ იმ ნიშნით, რომ ისინი იყვნენ ანტირუსულად განწყობილი ძალა, ანტირუსულად განწყობილი ხალხი. და სწორედ ამის გამო რუსეთის იმპერიამ ისინი დასაჯა ერთ-ერთი ყველაზე უფრო სასტიკი სასჯელით. და ბედის ირონიით, დღევანდელი აფსუები დგანან სწორედ იმ იმპერიის მემკვიდრე რუსეთის ფედერაციის მხარეს, რომლებმაც მათი წინაპრები პრაქტიკულად გაწირეს უსამშობლოობისთვის და პრაქტიკულად გაწირეს სრული ეროვნული დეგრადაციისთვის. იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, აფსუების გადასახლებული ნაწილი შორეულ გუბერნიებში, ან შორეულ ოლქებში გადაასახლეს საკუთრივ ოსმალებმა, თურქებმა. ისინი გადაასახლეს ანატოლიის ნახევარკუნძულის სიღრმეში, ჯერ დაასახლეს კომპაქტურად, შემდეგ მიხვდნენ, რომ მათი კომპაქტური დასახლება მაინც და მაინც არ გამოიღებდა კარგ შედეგს, ვინაიდან კომპაქტური დასახლების შემთხვევაში აფსუებიც, ადიღეელებიც, ჩერქეზებიც, უბიხებიც და ასე შემდეგ შეინარჩუნებდნენ მეტნაკლებად თავიანთ იდენტობას, არ მოხდებოდა მათი გათურქება და როგორც კი ამას მიხვდნენ, ოსმალებმა დაიწყეს მათი დაქუცმაცება, ასე ვთქვათ, გაფანტვა და ისინი დაასახლეს შემდეგ უკვე დაფანტულად, არ მისცეს კომპაქტური დასახლების საშუალება. ანუ პრაქტიკულად რა მოხდა? პრაქტიკულად მოხდა ის, რომ აფსუები, ამ კონკრეტულ შემთხვევაში რო ვისაუბრებ მხოლოდ აფსუებზე, აფსუები გაიწირნენ რუსეთის იმპერიის მიერ პირველ რიგში და ყველაზე მძიმედ იმის გამო, რომ ისინი თავიანთი შობლიური კუთხიდან მთლიანად, ანუ ძალიან უმრავლესი მათი ნაწილი, ძირითადი არსებითი ნაწილი გადაასახლეს ისეთ ქვეყანაში, რომელშიც მანამდე არ უცხოვრიათ და ამ ქვეყანასთან არანაირი ბმა არ ქონიათ, არანაირი დაუშვათ ეთნიკური და კულტურული და ასე შემდეგ, გარდა, ნუ რა თქმა უნდა, გუდაუთელი აფხაზების ნაწილს თუ ჩავთვლით, იმის გარდა იმისა, რომ ისინი მუსლიმები იყვნენ, თუმცა ამ დროს უნდა გავითვალისწინოთ აფსუების ის ნაწილიც, რომლებიც ქრისტიანები იყვნენ და ისინი ორმაგად და სამმაგად უფრო დაისაჯნენ ოსმალეთში გადასახლებით. და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ოსმალების მხრიდანაც დაიჩაგნენ, იმიტომ რომ მოხდა მათი მაქსიმალური გათურქება, მათი იდენტობის მოშლა, ქრისტიანი აფხაზების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მათი რელიგიის მოშლაც, მათი ყველაფერი. ესე იგი, ეს რამე თუ ქონდათ მატერიალური ან სულიერი, ყველაფერი წაართვეს ერთმაც და მეორემაც. მაგრამ ეს პროცესი დაწყებული და მთავარი ძირითადი, ასე ვთქვათ, დარტყმა მიყენებული ჰქონდათ რუსეთის იმპერიისგან. და დღეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბედის ირონიით, სწორედ ამ რუსეთის იმპერიის ესე იგი საქმეს აკეთებენ და მათ წისქვილზე ასხამენ წყალს აფსუათა დღევანდელი შთამომავლები. ეს არის ძალიან ტრაგიკული ფაქტი, რომელსაც ისინი ვერ აცნობიერებენ. არის ნაწილი, რომელიც ამას აცნობიერებს, თუმცა ის ნაწილიც დეზორიენტირებულია, იმიტომ რომ იმ ნაწილს, რომელსაც დღეს ახლა ქვია დაუშვათ პატრიოტი აფსუები, ამ პატრიოტი აფსუების 99% არის ის ხალხი, რომლებმაც ქართველების სისხლში გაისვარეს ხელი. შესაბამისად, მათ ქართველებთან დამწვარი აქვთ ხიდები. და ამავე დროს იციან, რომ რუსი იყო არა მხოლოდ დღეს არის რუსი მათი მტერი, არამედ რუსი იყო მათი ისტორიული მტერი, ისევე როგორც საქართველოს ისტორიული მტერი იყო რუსი, ხო? ეს იციან.
აჰა, თურქეთთან თურქებმა რა გაუკეთეს თავიანთ წინაპრებს, თავიანთ გადასახლებულ წინაპრებს, ესეც იციან. აქ ქართველებთან ვერ მოდიან. Ну, არიან აბსოლუტურად უმწეო მდგომარეობაში. მაგრამ დანარჩენმა ნაწილმა, დანარჩენ ნაწილს ეს არ აქვს გაცნობიერებული მარტივი მიზეზის გამო, რომ და ესეც უნდა ვიცოდეთ აუცილებლად, რომ არა მხოლოდ კომუნისტების დროს, ანუ არა მხოლოდ საბჭოთა კავშირის შექმნის დროიდან, არამედ უკვე იმპერიის დროიდან, როდესაც მოხდა მასობრივი გადასახლება აბსურების ოსმალეთში, შემდეგ მოხდა, ну, როგორც გითხარით, მათი გარკვეული ნაწილი 15.000-მდე კაცი უკან დაბრუნდა. ამ დარჩენილ ნაწილთან იმპერიამ ამ და უბრალოდ ამ დარჩენილი ნაწილის სრული რუსიფიკაცია მოახდინა. ესენი პრაქტიკულად მთლიანად გაარუსა და მთლიანად არა მხოლოდ გაარუსა, არამედ ბევრი მათგანი უბრალოდ გახადა თავისი გავლენის აგენტი. შემდეგ, როდესაც შეიქმნა უკვე საბჭოთა კავშირი და შეიქმნა ეს მონსტრი, რასაც ეწოდებოდა კაგები, იგივე სახელმწიფო უშიშროების სამსახური, ამ მონსტრმა საერთოდ, როგორც რუსები იტყვიან, საერთოდ პრაქტიკულად მთელი აბსურდი ეთნოჯგუფი მთლიანად მოახდინა მათი, ასე ვთქვათ, დავერბოვკება. და მივიღეთ, სწორედ ამის გამო მივიღეთ ჩვენ აფხაზეთის ომი. იმიტომ რომ აფხაზეთის ომის წინ, ანუ სადღაც 80-იან წლებში, ხო? დაუშვათ 80-იან წლებში, როდესაც უკვე მწიფდებოდა ეს ძალიან ის ურთიერთობა, და მყიფეხ გახდა უკვე ქართველებსა და აფხაზებს შორის ურთიერთობა ნომენკლატურულ დონეზე, ხლა მეზობლურ ურთიერთობებში, არა სამეზობლო და ყოფით ურთიერთობებში, მაგრამ ნომენკლატურულ დონეზე ეს გახდა ძალიან მყიფე. ამის მიზეზი იყო სწორედ ეს, რომ ნომენკლატურაში, რა თქმა უნდა, როგორც ქართველების მხარეს, მაგრამ უფრო მეტად აბსურდების მხარეს, რუსებს მოყავდათ უშიშროების კადრები, რომლებიც პირდაპირ იყვნენ მოწოდებული იმისკენ და ჰქონდათ დავალება, რომ აფხაზეთი როგორმე მოეხდინათ აბსურდების გაუცხოება ქართველებისგან, რაც საბოლოო ჯამში ითვალისწინებდა იმას, რომ ეს ავტონომია ჩამოეცილებინათ საქართველოსთვის. და სწორედ აი ასეთი ხალხის, აი ამ დავერბოვკებული, სახეწაშლილი, იდენტობა დაკარგული აბსურდების ხელით რუსებმა მოახდინეს 1992 წელს აფხაზეთის გამოყოფა საქართველოსგან. ეს არის ძირითადი და მთავარი მიზეზი, ანუ ყველა ჩვენი უბედურება აფხაზეთთან მიმართებაში იწყება სწორედ მუჰაჯირობით. იმიტომ რომ, როგორც გითხარით, მუჰაჯირობა ეს იყო პროცესი გამიზნული მთლიანად მთელი რეგიონის, აფხაზეთის რეგიონის რუსიფიკაციისკენ, რომ იქ მომხდარიყო არა ის, რომ უბრალოდ დაუშვათ ქართველები და აბსურდები გაერუსებინა, არა, ისინი უნდა მოეშორებინა ტერიტორიიდან და პირდაპირ რუსულენოვანი ხალხი ჩაესახლებინათ. და ეს იყო ძალიან მზაკვრული გეგმა და საბოლოო ჯამში, მიუხედავად იმისა, რომ ამ გეგმას ჰქონდა გარკვეული ხარვეზები, მოიხსენებათ, ანუ გულისხმობ იმას, რაც უკვე ვახსენე, რომ მოუწიათ მათ ქართველების რაღაც ნაწილის შემოშვება აფხაზეთში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ლაფსუსების მიუხედავად და ამ ხარვეზების მიუხედავად, ამ გეგმამ მშვენივრად იმუშავა და ის დაგვირგვინდა 1993 წლის 27 სექტემბრის. ამიტომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, კიდევ ერთხელ ვიძახი, ჩვენ უნდა გვესმოდეს ესეთი ძალიან ტკივნეული და ძალიან ტრაგიკული მოვლენები, მათი მიზეზები ამ მოვლენების, თუ რატომ მოხდა ესა თუ ის მოვლენა, რატო შედგა, და ასევე უნდა გვესმოდეს, მაქსიმალურად ობიექტურად უნდა ვიყოთ განწყობილი ისტორიის აღქმაში. აი, მაქსიმალურად ობიექტურად უნდა აღვიქვათ ისტორია. და ჩვენ დასასახელოდ უნდა ითქვას, რომ მე-19 საუკუნის ქართველმა საზოგადოებამ, ილია ჭავჭავაძის მეთაურობით და ქართულმა ელიტამ ძალიან ძალიან ობიექტურად შეაფასა მუჰაჯირობა, ის შეაფასა როგორც უდიდესი ტრაგედია და
ამ ტრაგედიის მნიშვნელობა, მოკლედ, ძალიან კარგად ჰქონდათ მათ გათავისებული. ანუ იქ არ დაუწყიათ ჩვენს ინტელექტუალებს, ჩვენს მწერლებს, პოეტებს და ასე შემდეგ. ეგ საუბარი არის ილია ჭავჭავაძეზე, აკაკი წერეთელზე და ნებისმიერ იმ დროის, იმ ეპოქის მის თანამებრძოლებზე, მათ თანამებრძოლებზე, მათ არ დაუწყიათ იმის გარჩევა, რომ იცი რა, ისინი აბსურდები არიან, ისინი ქართველები არ არიან, ისინი იქ დასახლდნენ მე-15 საუკუნეში თუ მე-16. არ დაუწყიათ ამაზე ლაპარაკი, მათ დაიწყეს ლაპარაკი მთავარზე, რომ ეს არის უდიდესი ბოროტება. ამის შესახებ პერიოდულად იწერებოდა ჩვენს პრესაში სტატიები, ქართულენოვან პრესაში, რომ ეს არის უდიდესი ბოროტება ჩადენილი აფხაზი ხალხის მიმართ და რომ, ესე იგი, ჩვენ ქართველები გულშემატკივრობთ და მაქსიმალურად ვიზიარებთ ამ ტრაგედიას, რომელიც დღეს ჭირთ ქართველებს. სხვათაშორის, გარდა უბრალოდ გაზიარებისა, მორალური, ასე ვთქვათ, თანადგომისა და ასე შემდეგ, ქართველი საზოგადოების დამსახურება არის პირველ რიგში ის, რომ აფხაზ, გადასახლებულ აფხაზთა ნაწილი ჩამოსახლებულ იქნა აჭარის ტერიტორიაზე და იქ შეიქმნა გარკვეული აფხაზური კომპაქტური დასახლება, რომელთა შთამომავლობით დღემდე ცხოვრობენ აჭარაში. რა თქმა უნდა, ისინი არიან ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და პირველი ქართველი პატრიოტები. აი ეს საქმე არის ილია ჭავჭავაძის და მისი თანამოაზრეების დამსახურება. ასე რომ, ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ აფხაზთა, ანუ ამ შემთხვევაში ვიძახე აფსუათა უბედურებაზე ჩვენ არ გვიცეკვია, არ გვიმხიარულია, არ გვიქეიფია. ჩვენ აფხაზთა უბედურება გულთან მივიტანეთ, ისევე როგორც გულთან მივიტანდით მეგრელების, სვანების, გურულების, კახელების, ქართველების, ხევსურების, ნებისმიერი ჩვენი სხვა კუთხის წარმომადგენელთა უბედურებას. ზუსტად ასე, ანალოგიურად. და ამით, როგორც მინიმუმ, თუნდაც აი ამ ფაქტით, ჩვენ ვართ მინიმუმ ერთი საფეხურით მაღლა დღევანდელ აფსუებზე, რომლებს მათ ყველაფერი დაივიწყეს და ხაზი გადაუსვეს ყველაფერს რუსეთის ინსპირირებით, რა თქმა უნდა, რუსეთის პროვოცირებით, მაგრამ ერთია, როდესაც პროვოცირებას ახდენს უცხო ძალა, მეორეა, რომ შენ უნდა გეყოს იმის გონება და ტვინი, რომ ამას არ აყვა. არსებობს პროვოკატორი და არსებობს ადამიანი, რომელიც ორი ტიპის ადამიანი, რომელიც ამ პროვოკატორის მიერ მოწყობილ პროვოკაციას აყვება და ან არ აყვება. აი ეგეთი რა. და ამ შემთხვევაში აფსუები აყვნენ. ჩვენ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გულთან ახლოს მივიტანეთ მათი ტრაგედია და როგორც გითხარით, არა მხოლოდ მორალურად და სიტყვით, არამედ საქმითაც დავამტკიცეთ, რომ ჩვენ ვიდექით მათ გვერდით. ეს იყო, მეგობრებო, დღეისათვის რაც მინდოდა თქვენთვის მეთქვა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მიუხედავად იმისა, აი სულ ახლახან გამოვთქვი კრიტიკა და გარკვეული გულისწყრომა აფსუების მიმართ, გადაცემის უფრო ადრინდელ ნაწილებშიც ვილაპარაკე ამაზე. მიუხედავად ამისა, ჩემ თავსაც შევაგონებ და თქვენც მოგიწოდებთ, რომ ჩვენ არ უნდა შევხედოთ, მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად გენოციდისა, ეთნოწმენდისა, უამრავი ჩადენილი დანაშაულისა, კონკრეტულად აფსუების მიერ, ანუ ეთნიკური აფსუების მიერ ჩადენილ დანაშაულებზე მაქვს საუბარი და ამ შემთხვევაში მათ, ასე ვთქვათ, არ მივაწერ რუსების და ყაზახების მიერ ჩადენილ და სხვა ჩრდილოკავკასიელი ეთნიკური ჯგუფების მიერ ჩადენილ დანაშაულებებს მათ არ მივაწერ. კონკრეტულად მათ მიერ ჩადენილ დანაშაულებზე მაქვს საუბარი, მიუხედავად ამ ყველაფრისა, იმ სიმხეცისა და არა ადამიანობისა, რაც მათ გამოიჩინეს აფხაზეთის ომში, შეგახსენებთ, რომ ამ ომში იყო ფაქტებიც, როდესაც აფსუებმა დაიცვეს, მათ შორის ხშირ შემთხვევაში თავიანთი სიცოცხლის რისკის პასად დაიცვეს ქართველი მეზობლები, თავიანთი ქართველი ახლობლები, ნათესავები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამასაც უნდა მივაქციოთ, ანუ ჩვენ ორივე მხარე უნდა ნახოთ მედლის. ორივე მხარეს უნდა შევხედოთ მედლის და არ უნდა ვიყოთ
რაღაც გარკვეული სტერეოტიპების ტყვე, რომ აი აბსუა ესე იგი არა ადამიანია, აბსუა ესე იგი ის არ არის ღირსი იცხოვროს აფხაზეთში. ბევრი აბსუა, რა თქმა უნდა, არ არის ღირსი იცხოვროს აფხაზეთში. ბევრი ის აბსუა, რომელიც საკუთარი ესე იგი საკუთარ ხელში იარაღით იბრძოდა ქართველი მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ, ის აბსუა, რომელიც მხარს უჭერდა ქართველების გენოციდს, შეიძლება მას თვითონ არავინ არ მოუკლავს, შეიძლება იარაღი არც კი აუღია ხელში, მაგრამ ვინც სიტყვით და მორალურად მხარში ედგა ამ ამორალურ საქციელს. რა თქმა უნდა, მათ არა აქვთ უფლება აქ ცხოვრების. არც იმ ადამიანებს არ აქვთ ცხოვრების უფლება აფხაზეთში, იმ ქართველებს, რომლებმაც მშვიდობიანი აბსუა მოსახლეობა, მშვიდობიანი აბსუა მოქალაქეები დახოცეს. უწყინარ სიტუაციაში უიარაღო ხალხი, ვინც დახოცა, ვინც ძარცვავდა შემდეგ ამ ხალხს. ამათაც არა აქვთ აფხაზეთში ცხოვრების უფლება. ეს არის ორჯერ ორი ოთხი. და ჩვენ უნდა მივიდეთ იმ კონდიციამდე და ჩვენ მივალთ ამ კონდიციამდე აუცილებლად. სიმართლის ანუ თქმის დროც დადგება, ჯერ ერთი აფხაზებთან პირისპირ საუბრის დრო დადგება, როდესაც აფხაზების უკან არიდგებიან რუსები. როდესაც აფხაზეთის უკან არიდგება მოსკოვი, ჩვენ შევძლებთ, რომ მათ ველაპარაკოთ, ჩვენ შევძლებთ, რომ მათ დაუმტკიცოთ ჩვენი სიმართლე და ჩვენ შევძლებთ იმათაც, რომ მათ მივაღწიოთ იმასაც, რომ მათ აღიარონ თავიანთი შეცდომები. ეს არ არის პრობლემა. მათ უნდა აღიარონ, მაგრამ რა თქმა უნდა, სისხლის მელებს, გენოციდის მომწყობებს, ორგანიზატორებს და ასე შემდეგ უფლება არ ექნებათ აფხაზეთში ცხოვრების. მით უმეტეს, მათ თვითონ მოიჭრეს ლეგალური და იურიდიული გზა, თვითონ მოიჭრეს, ვინაიდან მოგახსენებათ დღევანდელი აბსუა ეთნიკური ჯგუფი, რომელიც ცხოვრობს აფხაზეთის ტერიტორიაზე, პრაქტიკულად 100% არის რუსეთის მოქალაქე. შესაბამისად, მათ დაკარგული აქვს საქართველოს მოქალაქეობა და მათი გაძევება ქვეყნიდან იქნება ძალიან მარტივი, ძალიან უპრობლემო იურიდიული თვალსაზრისით. იმიტომ მოგეხსენებათ, თუ ადამიანი არის საქართველოს მოქალაქე, საქართველოს მოქალაქის გაძევების უფლება საქართველოს მთავრობას არ აქვს. მაგრამ თუ ადამიანი აღმოჩნდა, რომ არის რუსეთის მოქალაქე, ანუ უცხო ქვეყნის მოქალაქე, მათი გაძევება ქვეყნიდან პრობლემას არ წარმოადგენს. ასე რომ, მთავარი არის პოლიტიკური, გეოპოლიტიკური მდგომარეობის შეცვლა რეგიონში. თუ გეოპოლიტიკური მდგომარეობა შეიცვალა ჩვენ და სასიკეთოდ, ანუ თუ მოშორდა რუსეთის რუსული ფაქტორი თუ განეიტრალდა, მეგობრებო, აფხაზეთის დაბრუნება, ეს უმარტივესი თემა, უმარტივესი საკითხი. ნუ რა თქმა უნდა, უმარტივესი ვიზახე პირობითად, თორმე იქ ახლა ძალიან ბევრი რამე იქნება მოსაგვარებელი, გადასაწყვეტი, იგივე ამ სამხედრო დანაშაულების თემა იქნება გამოსაძიებელი და ბევრი რაღაცა იქნება გასაკეთებელი, მაგრამ რასაც ქვია, ხო, ის მომენტი, რომ აი ჩვენ ვერ ვიბრუნებთ აფხაზეთს, იმიტომ რომ მცირე ამ ხელა მონსტრი დგას მის უკან, აი ეს მომენტი აღარ გვექნება. ასე რომ ჩვენ უნდა, მიუხედავად იმისა, რა სიტუაციაც და როგორი, ასე ვთქვათ, დასუსტებული, დაჩაჩანაკებული და ისეთი უიმედო მდგომარეობა არ უნდა გქონდეს დღეს აფხაზეთთან მიმართებაში, ხო? ჩვენ უნდა ვიფიქროთ ყოველთვის კარგზე, უნდა ვიფიქროთ ყოველთვის ნათელ მომავალზე და უნდა ვიყოს ყოველთვის მზად იმისთვის, რომ ჩვენ დავებრუნოთ აფხაზეთი. ეს დაბრუნება, რა თქმა უნდა, ყველაზე სასურველი იქნება, ეს დაბრუნება მოხდეს მშვიდობიანი პოლიტიკური გზით. სულეს მინდოდა მეთქვა დღეისათვის, კარგად გრძელდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.